ნაძალადევის რაიონში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობისთვის აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს ორგანიზებით და შარაშიძის სამედიცინო ცენტრის მხარდაჭერით უფასო სამედიცინო კლინიკურ ლაბორატორიული გამოკვლევები ჩატარდა. სამედიცინო აქციას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია და ნაძალადევის რაიონის გამგებელი დაესწრნენ. ისინი დევნილ მოსახლეობას შეხვდნენ და მათი პრობლემები ადგილზე მოისმინეს. აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს და შარაშიძის სამედიცინო ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა, რომლის ფარგლებში ყოველი თვის ბოლო შაბათს დევნილებისთვის უფასო სამედიცინო აქციები დაიკეტვა. თვეში ერთხელ ასეთი უფასო მომსახურება გვექნება აქ, ამ რაიონში და ამ კლინიკაში. ამას ექნება გაგრძელება. ერთია გამოკვლევა და მეორე მხრივ ცხადია ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ შედეგების შესაბამისად შუაგზაში არ დარჩნენ ეს ადამიანები და იქნება ეს მედიკამენტოზური თუ სხვა სახის მხარდაჭერა შემდგომშიც მიიღონ.